ეკმაში. Karelis municipalitetში ბერიკლდეევზე დანგრეული სამარხების გადარჩენის არქეოლოგიურ სამუშაოებს ატარებს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო. ძეგლზე უკვე რამდენიმე დღეა მუშაობენ არქეოლოგები იულონ გაგუშიძის ხელმძღვანელობით. ძეგლი ცენტრალური ავტომაგისტრალის მშენებლობის დროს ჩინურმა კომპანიამ დააზიანა, მომხდარზე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. შუაბრინჯაოს ხანა, ეს არის ჩვენი დღეიდან რო ვიანგარიშოთ 4000-3800 წლის წინანდელი სამარხი, რომლის ორი ჭურჭელი გადაცემის დროს ჩანდა, აქ კიდე სხვა დატეხებიც აღმოჩნდა, აი ეს ფილები, რომელიც ჩანდა, ამ ყორღანისა ყოფილა. Მოხდა ამ ტერიტორიის დაზიანება მძიმე ტექნიკით, ამ კარიერის დამუშავებისას. Razet și sabamisa ca agentom muacola, ძალიან strahpat reagireba da როგორც ვიცი აღძრულია უკვე სისხლის სამართლის საქმე. Ჩვენ ყოველთვის გვაქვს კონტაქტი სამართალდაცვა ორგანოებთან და ისაც ვიცი რომ უკვე ამ კვირაში დაინიშნება შესაბამისი ექსპერტიზა.